Magisi siedzi w rogu, ja wal dziś cara magastenil da ukoim donese, a wiem gero da ukoero. Carmatevi camo vidoda da carmatevi chemundeoda da carmatevi taitsqeb da ukoero. Es ileti, et chel chevnishne, wal dzisero gaaketa da shevekitkhe es ra iqo da ar mipasukha es titon es upasukho datova da. Ragatsa velodebodi magas ro ukoero daitsqo magiletis gaketeba da gamovida khutianze sheasula. Ეს გრან სლემის პრიზი არის ბაქოსი. აი ეს არის მედალი. მსოფლიო ჩემპიონატის მედალი. ვარჯიში დაიწყო აქ რუსთავში. ბავშვობაში დაიწყო ვარჯიში. ბავშვობაში ჭიდაობდა მერე ჭაბუკების ასაკიდან. ჭაბუკების ასაკამდე გადავიდა თბილისში ნაკრებში. ჭაბუკები მოიგო. მოიგო ევროპის ჩემპიონი გახდა, ახალგაზრდების ოლიმპიადა მოიგო. ეს ჭაბუკებში, დიდებში, ახალგაზრდებში მოიგო. ევროპა მსოფლიოს პრიზიორი გახდა, სამბოში ევროპის ჩემპიონი გახდა. მე დიდებში, გუნდურში არის ევროპისა და ევროპის სამგზის მსოფლიოს ჩემპიონი. წარმატებით დაიწყო ევროპის თასი მოიგო. და შემდეგ ტრავმა იაპონიაში, ტრავმა მუხლი დაიზიანა ძლიერად. და ეს ოპერაციები მიდიოდა. ორი წლის განმავლობაში ტრავმა ჰქონდა და მოიშვიშე ეს ტრავმები და ახლა დაიწყო საფრანგეთის გრანსლემიდან. იყო ძალიან ხიარული ბავშვი, უყვარდა ვარჯიშებზე სიარული, დამგვიანებით არ აგვიანებდა. შრომის მოყვარე ბავშვი იყო, შრომელი ბავშვი იყო. ესე იგი, არ იყო ზარმაცი ბავშვი, აი მაგას მივაქციოთ ყურადღება. იყო შრომელი ბავშვი, მოდუღებული ბავშვი, დაკვირვებული.